ისთვის და დაანონსებული სტუმრები, რომელიც აღნიშნეს შემოგვიერთდნენ ამასობაში. ამბავეკი ის არის, რომ გიორგი ჩიტაიას სახელობის ეთნოგრაფიულ მუზეუმში 10 ივლისს სტარტია იყო ყოველწლიურმა ფესტივალმა აღდგენის სოხიშულების პროექტით რამიშულები და 17 ივლისამდე მთელი დღეების განმავლობაში წარმოდგენილი იქნება ხალხური რეწვისა და თანამედროვე ხელოვნების გამოფენები. არამარტო გამოფენები, თაკო მინდა აღნიშნო, ფოლკლორული კონცერტები, პანტომიმის თეატრის პერფორმანსი, შავფაროსნების წარმოდგენა, სხვა შორის რომელთა ასე ვთქვათ ნომერს ჩვენ ძალიან მალე აქ ვიხილავთ ჩვენთან სტუდიაში, თანამედროვე მუსიკალური ჯგუფები და მოკლედ ჯობს გადავიდეთ ჩვენ სტუმრებთან და სიტყვა გადავცეთ ჩვენ სტუმრებს. ფესტივალის აღდგენი დამფუძნებელი და ორგანიზატორი თამარ მელიქიშვილია ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით და რა თქმა უნდა ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორი მწერალი გიორგი კეკელიძე. დილომშვიდობის, დიდი მადლობა პირველ რიგში მოგზანებისთვის. ამ მეტად დატვირთული დღეების ფონზე მე მესმის, რომ შეიძლება არ ყოფილიყო მარტივი თქვენთვის დილით გაღვიძება და ჩვენთან მოსვლა, მაგრამ დიდი მადლობა ამისთვის. საინტერესო თემებზე უნდა გავამახვილოთ ჩვენი მაყურებლის ყურადღება. წლევანდელი ფესტივალი აღსანიშნავია, რომ ჩეკინ ჯორჯიას ფარგლებში ტარდება, თუმცა მას წინ უძღოდა რეგიონებში ძალიან ბევრი სხვადასხვა სახის აქტივობა, ღონისძიება, ტრადიციულად და შემდეგ უკვე გადმოინაცვლა ამ ყველაფერმა დედაქალაქში. რას ველოდოთ, ესე იგი, ფესტივალის თაყვანის მცემლები წლევანდელი აღდგენისგან? წლევანდელი აღდგენისგან უნდა ველოდოთ ტრადიციულად იმ ფორმატს, რაც თავიდანვე პირველი დღიდანვე 2004 წლიდან იყო ჩაფიქრებული თავისი სიახლეებით. სიახლეები ის არის, რომ რეგიონალურმა გასვლებმა გვაჩვენა, რომ უამრავი დებიუტანტი ანსამბლები არიან და ოჯახები ასევე, რასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმ ოჯახებს, სადაც გრძელდება ეს ტრადიცია. არიან ხალხური რეწვის ოსტატების ახალი წარმომადგენლები და ისინი, ვინც მოახერხებენ, რომ ჩამოვიდნენ შორეული რეგიონებიდან, პანკისელები ჩამოვლენ, ალვანელები ყოველდღე იღებენ მონაწილეობას. ჩვენთვის უკვე ძალიან ცნობილი ფანდურების ოსტატი დემური ჯალაღონიაც ბოლო დღეებში შემოგვიერთდება, თუმცა ყოველ დღე არის საშუალება, რომ ასევე მასტერ კლასები ჯერ გაიარონ მაყურებლებმა, გაიგონ თუ რა კეთდება, როგორ კეთდება. და ვფიქრობ, რომ აი ეს პირველი სატყუარა, რომელიც ჩვენ მოვიფიქრეთ, რომ ახალგაზრდობას იმ პერიოდში შეყვარებოდა ქართული ფოლკლორი და ესეთი ეროვნული კულტურა, ანუ ეს გვიანდელი თანამედროვე კონცერტები, ისევ იქნება წარმოდგენილი. ძალიან საინტერესოა ის, რომ პირველად იქნება ჩვენთან გამოვალი მდგომარეობა, რომელიც გუშინ უნდა ყოფილიყო და უნდა აღინიშნოს, რომ გუშინდელი დღე გადაიდო და არა 17-ში, არამედ 18-ში დასრულდება ფესტივალი. მთლიანად ორშაბათი დღე გადავიდა, შემდეგ ორშაბათს, ასე რომ ორშაბათსაც ველით სტუმრებს. და ყოველ საღამოს იქნება აი როგორც ფოლკლორული, ასევე თანამედროვე. ყველაზე მნიშვნელოვანი და საინტერესო პირადად ჩემთვის ამ ყველაფერში არის ის, რომ წელს მიიღებენ ახალი სახეები მონაწილეობას აღდგენში, როგორც უკვე გავიგეთ. ანუ ახალი ჩემთვის. და ეძლევა საშუალება უფრო ვთქვათ გვაჩვენონ. ანუ პროგრამა გაიზარდოს და უფრო კარგად ვნახოთ რა აქვს მომზადებული, რა არის სიახლე და თან მოიყვანენ თავიანთ შვილებს და შვილიშვილებსაც, რომლებიც აგრძელებენ აი ამ ტრადიციას. და ალბათ ეს არის უფრო მნიშვნელოვანი, რომ გრძელდება, არ არის სამუზეუმო ტიპის ფესტივალი, როგორც იცით, ეკამდე თუ მხოლოდ შეგვეძლო გვენახა ან კონცერტზე, ან სადმე ისეთ ერთ ადგილას. სწორედ ფესტივალის ის სახალხოობა და იდეა, რომ ერთი კვირის განმავლობაში აი აქ ეთნოგრაფიულ მუზეუმში ქართველებმა იცხოვრონ ისე, როგორც ყოველთვის ცხოვრობდნენ, და ალბათ ტურისტებისთვისაც არაჩვეულებრივი საშუალებაა, რომ ყველა რეგიონი ამ ერთი კვირის განმავლობაში გაიცნო. ფლანდო ფესტივალზე არის კიდევ ერთი სასიამოვნო სიახლე და ეს სიახლე იმაში მდგომარეობს, რომ ეროვნული ბიბლიოთეკისა და აღდგენის თანამშრომლობის ფარგლებში ვიცით, რომ გაიხსნა ფოლკლორის დარბაზი. მე გიორგი თავად გაიხსნება. თავად ისაუბრე, რას მოუყრეს თავს რეალურად ეს დარბაზი და რა იქნება მის ფარგლებში. კი ბატონო, დილამშვიდობის. კიდევ ერთხელ მოკლედ ჩვენი ჩართულობა ამ ფესტივალში შეიძლება შეხედოთ, ცოტა ირიბი იყოს, თუმცა
საბოლოოდ მე მგონია რომ მაინც რაღაც თვალსაზრისით ახანგრძლივებს ამ ფესტივალის თქვა და ამ წუთას ერთი შეხედვით თქვა ლოკალიზებულ ვადებს და ვფიქრობთ რომ ფოლკლორის კაბინეტის გახსნით რომელიც ერთობლივი პროექტი იქნება და ამას დაემატება სხვადასხვა ჟურნალის გამოცემა ერთობლივად შეგვიძლია ეს ჟურნალი კი ბატონო ახლა არის წარმოდგენილი და რომელიც ხადია ასევე განახლდება კი ბატონო ხადია ასევე იქნება ფოლკლორზე ორიენტირებული ჩვენ შევეცდებით რომ ეს ამბები რომელიც აი ახლა ერთ კვირაში ერთ თვეში ხდება იყოს რაღაც თვალსაზრისით ეროვნული ბიბლიოთეკის მკითხველისთვის ყოველდღიურად ხელმისაწვდომი გულისხმობ ქართულ ფოლკლორს მასთან დაკავშირებულ თქვა სიახლეებს აღმოჩენებს ადამიანებს ამ ამ კონკრეტული ფესტივალის სლოგანი ამდენაც მახსოვს არის სოფელთან დაუბრუნდეთ სოფელს რა ყოველწოს თემებს და წლევანდელი სლოგანი არის თქვა ამ სოფელში დაბრუნება არ გულისხმობს უნებრივია ესე პირდაპირი იმპერატიული გაგებით ხალხის დაბრუნება სოფელში არამედ გულისხმობს იმ ხალხის აღმოჩენას პირველ რიგში რომლებიც დღეს სოფელში მოღვაწეობენ ამ თვალსაზრისით ძალიან საინტერესო პროდუქციას ქმნიან იქნება ეს ტიპური ფოლკლორი თუ თქვა სხვა დანარჩენი და შესაბამისად ეროვნული ბიბლიოთეკა თავის ექსპედიციებში ჩვენ გვაქვს ეს მოძრაობა ეკვილიბრიუმი რომელიც ყველა სოფელში გულისხმობს ბიბლიოთეკების აღდგენას ამ შემთხვევაში აი მარდგენის ნაცილსაც დაამატებს და რეალურად ჩვენ გვექნება ეს მოძრაობა რომელიც დღეს ფოლკლორის თქვა ეს ინტენსიურ ჩაწერას იგულისხმობს და მე ეს ყველაფერი განთავსდება ფოლკლორის დარბაზში და ეს ფოლკლორის დარბაზი ანუ მუდმივ მოქმედი რა თქმა უნდა სწორად ამას ვამბობ რომ ეს იქნება ერთგვარად მუდმივ მოქმედი არდგენი რომელიც ყველა და არა მხოლოდ ამ ერთი კვირის განმავლობაში კი კი ანუ ეს იქნება ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება კიდევ ერთხელ ტურისტების თემას მივბრუნდები რომ ძალიან მოკლე ვადებში გაიცნონ საქართველოს. ამაზრითაც არის ჩაფიქრებული ეს ჩვენ სწორად შენიშნეთ ამ შემთხვევაში ჩვენ არ გვინდა რომ ვთქვათ ეს იყოს ესეთი ჰერმეტული სივრცე იმ გაგებით რომ ხო ვთქვათ ჩვენი მკითხველი დადიოდეს არამედ მოვიზიდოთ ტურისტები რა ჩვენ მას ჩვენი უპირატესობა ამ თვალსაზრისით რომ გვაქვს ძალიან კარგი ფოლკლორი და რომ ეს არის ჩვენი ერთ-ერთი სავიზიტო ბარათი დღეს ევროპაში სადაც შესვლა გვინდა სრულფასოვნად დაბრუნება გვინდა სრულფასოვნად და რა თქმა უნდა უნდა ვიამაყოთ ამახან არის ხოლმე ცოტა ისეთი აგდებული დამოკიდებულება თვითონ ფოლკლორი თანამედროვეობას არ გულისხმობდა თუ ჩვენ გადავხედავთ მსოფლიო ტენდენციებს ძალიან ისეთი ინტენსიური მიბრუნება მიდის ფოლკლორისკენ დამუშავება მისი გათანამედროვება და ამიტომ ძალიან კარგია რომ თანამედროვე ჯგუფებიც ჩაერთვებიან ამ ფესტივალში, იმიტომ რომ ეს ყოველთვის ერთავი თუ იდეა ეს იყო ერთად ყოფილიყო. ხო, აი ეს მე გულისხმობ ამ შემთხვევაში იმ ჯგუფები, რომელიც ერთ შეხედვით ფოლკლორს არ ასრულებენ. და ფოლკლორთან თქვა ახლოს მყოფ ნაწარმოებებს. აი ეს იყო იდეა, რომ ისინი ვინც ელოდებოდნენ თანამედროვე ჯგუფებს, იგივე ნინო ქათაბაძეს, ნიაზ დიასამიძეს, მოდიოდნენ ადრე და ჯდებოდნენ. არა, არანაირი შეხება არ ქონდათ ფოლკლორთან და იძულებულები გახდნენ მოესმინათ გურული ბაბუებისთვის და უშად მესური ნანისთვის. და აი ამასობაში ეს მოხდა ისე, რომ მე უკვე იქნება ჯგუფები, სადაც სინთეზია ფოლკლორის და აი ამ თანამედროვე მიმართულებით. აი ამ მდგომარეობა, იმიტომ ახსენია ამ შემთხვევაში, რომ იქ ერთ შეხედვით არ იგრძნობა ეს ამბავი, საერთოდ ნიასთან მაინც ხდება დამუშავება ფოლკლორული თემების ცოტათი, თითქოს ნინოსთანაც და ეს თითქოს მოწყვეტილია შეხედვით, მაგრამ რეალურად ამ პროცესის გაგრძელება. რობიც ამუშავებს. და რეალურად რაღაცა ერთგვარი გაერთიანება ხდება თითქოს სხვა და უბრალოდ საინტერესოა ალბათ რა ქვეყნის მთლიანობაში. როგორც ძველი ესე თანამედროვე. ჩვენ შეგვიძლია უკვე შავფაროსნებს დაუცმოთ ჩვენი სცენა, სხვა შორის სწორედ დღეს წარგებიან ისინი არდგენის სტუმრების წინაშე. თუმცა მანამდე შეგვიძლია ჩვენ მივადევნოთ ალბათ.
ვიმოქმედებდი აუცილებლად. ნანო უფრო თეატრალურ უნივერსიტეტში არ ვირჩიე საბრძოლო ხელოვნების შესწავლა, როცა შემეძლო სამის არჩევა, კი მე მომესწრო. ესე იგი ამ შოუს უფრო ცელ ვერსიას პრინციპში სწორედ დღეს ეხილავს ჩვენი მაყურებელი. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ გიორგი ჩიტაია სახელობის ეთნოგრაფიულ მუზეუმში 10 ივლისს აიღო სტარტი ყოველწლიურმა ფესტივალმა „ადგენი“ და 18-ის ჩათვლით გაგრძელდება და როგორც პანტომიმის თეატრი, ისე ფოლკლორული მუსიკა, მოკლედ ყველაფერი გელოდება წინ ახალგაზრდული ჯგუფები და ნამდვილად ფართო არჩევანია ნებისმიერი გემოვნებისთვის. წარმოდგენა წვიმაში ეს ყველაფერი მეტად ამაღელვებელი იყო. უფრო მოკლედ წარმოდგენა. შემშვიდობებით თქვენ და რეკომენდაცია ყველას მინდა მადლობა უთხრა. კონკრეტულად ალბათ ყველას ვერ ჩამოვთი, მაგრამ იმ ყველა მხარდამჭერს კერძო იქნება ეს თუ სახელმწიფო, როგორც მერი ასევე კულტურის ცენტრსა და თუშეთის კულტურის სამინისტროს, ის დღემდე გვერდში ვიდგას და გვაძლევს საშუალებას, რომ ეს უკვე არაჩვენი არამედ სახალხო ფესტივალი გაგრძელდეს და არ გაჭირდეს. ბატონო, მერია და კულტურის სამინისტრო გვერდში უდგანან არტგენს. რეკლამის დრო იმედი ჩილაში და ძალიან მალე დავბრუნდებით ჩვენ ეთერში ისევ სტუმრებთან ერთად.